სტუდია კლავ ეთერშია და კონცერტის ბოლო ნაწილი უცნაური მუსიკალური საკრავები ესე დავარქვი. ბევრთვის უცნაურია, ბევრთვის უცხოა, ბევრთვის ნაცნობია. Თავად გადაწყვიტეთ, მაგრამ მოდი ესე დავარქვი ამ სიუჟეტს, რომელსაც ახლა ნახავ, შემდეგ კი გავაგრძელოთ მუსიკალურ ინსტრუმენტებზე საუბარი. იაი ბაჰარი ასე ქვია უნიკალურ კონსტრუქციას, რომელიც სტამბოლში მცხოვრებმა მუსიკოსმა და გამომგონებელმა გერკე სენმა შექმნა. იაი ბაჰარი აკუსტიკური მუსიკალური ინსტრუმენტია, რომელსაც ვიოლონჩელის, ელექტროპიანინოსა და დასარტყამის საკრავების მსგავსი ბგერების წარმოება ერთდროულად შეუძლია. კონსტრუქცია რამდენიმე ნაწილისგან შედგება. მაგალითად, ჰორიზონტალურ მდგომარეობაში გაბმული ორი სიმი დასარტყამ ფირფიტებს უკავშირდება, რომლებზეც მემბრანებია გადაკრული. სიმებზე შეხება იწვევს ვიბრაციას, გადაეცემა ფირფიტებსა და ხანგრძლივ აკუსტიკურ ექოს ქმნის. კონსტრუქციის მეორე ნაწილი კი ვერტიკალურ მდგომარეობაშია და ერთგვარ გრიპს წარმოადგენს. მასზე ვიოლონჩელის მსგავსი სიმებია დაჭიმული, რომელზეც სპეციალური ხემით უნდა დაუყრა. ინსტრუმენტის ჰორიზონტალური ნაწილი მუსიკის ფონურ და რიტმულ მხარეზეა პასუხისმგებელი, ხოლო ვერტიკალური ნაწილით სოლირებაა შესაძლებელი. იაიბა ჰარს თამამად შეუძლია დაიკავოს ღირსეული ადგილი დიდი ორკესტრის შემადგენლობაში. აცხადებს გერკესენი. მისი თქმით, კონსტრუქციის გამითარების შემთხვევაში იმგვარი ჟღერადობის მიღწევა სურს, რომლის მოდელირებასაც მხოლოდ სპეციალური კომპიუტერული პროგრამა თუ შეძლებს. შესაბამისად, თურქი არტისტი განაგრძობს ექსპერიმენტებსა და საკუთარი გამოგონების სრულყოფას. იაიბა ჰარს ახალ ელემენტებს თუ კონსტრუქციებს არგებს და მიღებული აკუსტიკური შედეგების დემონსტრირებას ახდენს. პერიოდულად კი ელექტრონული მუსიკის არტისტებთან თანამშრომლობს და ძალიან საინტერესო პროექტებს ქმნის. სხვადასხვა ტემპერატურის ათუ წნევის პირობებში აირების ელექტრული მუდმივას გაზო მოდამავალეს. ასე იხსენებდა რუსი მეცნიერი ლევ ტერმენი საკუთარი კარიერის დასაწყის 1993 წელს მიცემულ ბოლო ინტერვიუში. 1919 წელს 23 წლის ფიზიკოსი აკადემიკოსმა აბრამ იოფემ სანქტ-პეტერბურგის მაშინდელი პეტროგრადის ფიზიკის ინსტიტუტში მიიწვია. დავალების შესასრულებლად ლევ ტერმენმა მაგნიტურ ველზე მომუშავე მოწყობილობა შექმნა. მუშაობის პროცესში კი აღმოაჩინა, რომ აპარატი დაბალი სიხშირის რხევებს აწარმოებდა, რომლის ახმაც ადამიანის ყურს შეეძლო. ტერმენს მუსიკალური განათლება ჰქონდა მიღებული და მალევე მიხვდა, რომ დანადგარი მუსიკალურ ინსტრუმენტადაც გამოდგებოდა. მასზე დაკვრა მუსიკოსის ხელებსა და ანტენას შორის მანძილის ცვალებადობაზე იყო დამოკიდებული, რის შედეგადაც რხევის კონტურის მოცულობა და შესაბამისად ხმის სიხშირე იცვლებოდა. ვერტიკალური ანტენა ბგერის ტოლებს, ხოლო ნალისებრი ჰორიზონტალური ხმის დონეს განაპირობებდა. ასე დაიბადა ტერმენ ვოქსი, სოფლიოში პირველი ელექტრონულ მუსიკალური საკრავი. მისი ინოვაციურობა იმაშიც მდგომარეობდა, რომ ასევე პირველი ინსტრუმენტი გახლდათ მუსიკის ისტორიაში, რომელიც ბგერებს უკონტაქტოდ, შეხების გარეშე გამოსცემდა. Thank you.
Ermen Vox-ის დებიუტი 1920 წელს. Პეტროგრადის ინჟინერ გამომგონებელთა კლუბში შედგა. შემსრულებელი თავად მეცნიერი ლევ ტერმენი იყო. Сколько фантастики сфера данный хан. Помогали инструменты. Помогали рагаца Лев Термени, а ეს კაცი იყო ავტორი, ცოტას ვილაპარაკე ამ კაცზე, იმიტომ ძალიან საინტერესო ადამიანი გახდა, საინტერესო ცხოვრება განვლო 1928 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში გადავიდა საცხოვრებლად, წელი გაითვალისწინე რომელი წელია, იქ დასახლდა და დააპატენტა ეს თავისი გამოგონება Термен Вокс ეს ინსტრუმენტი და შემდეგ მისი წარმოების ლიცენზია მიიღო ამერიკის რადიო კორპორაციას, მოკლედ კარგად მოიწყო. ასე იყო ხოლმე, საკუთარი სტუდია გახდა, საერთაშორისო მუსიკალური საცეკვაო სტუდია ნიუ-იორკში 99 წლით იჯარით აიღო შენობა. ბუნებრივი ეს იყო საფარველი საბჭოთა ჯაშუშებისთვის და თვითონაც ამბობდნენ, რომ იქაო სპეცსამსახურებთან თანამშრომლობდა, ორმაგი აგენტი იყო და ასე შემდეგ. ხა დაზუსტებით არავინ არ იცის რა და როგორ იყო, მაგრამ თლათ კარგად რო საქმე არ ყოფილა და სულთან ფაქტია, საკმაოდ კარგი კონტაქტები ჰქონდა მის სტუდიას, კარგად იცნობდა ჯორჯ გერშვინს, ჩარლი ჩაპლინს, აინშტაინს, მომავალი პრეზიდენტი ეიზენჰაუერის ხშირად სტუმრობდა ამ ადამიანს, იმდენად გამორჩეული ადამიანი იყო. შემდეგ 1928 წელს, რა ვთქვა, საბჭოთა ხელისუფლება უკან გამოიხმო ეს კაცი, ახლა ხედავ ჩვენ ერთ თანამედროვე არტისტს. აჰა. თანამედროვეებში როგორ იყენებს ამ ინსტრუმენტს, უონდა. საინტერესო, რამდენად პოპულარულია დღეს ეს ინსტრუმენტი. ხო, მაგას მოგიყვება ინსტრუმენტი, ახლა აწარმოებს ერთი კორპორაცია მოგი მოგხსენება, მოგის ორგანები და ის აწარმოებს ამ Термен Вокс. ხო, მოკლედ 28 წელს გამოიხმეს საბჭოთა კავშირში ეს ტერმინი, შემდეგ დაძდეს ბრალი კიროვის უკვლობას გეგმავდიო ეს რეპრესიების პერიოდია და გადაასახლეს სახალინზე საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში და 93 წელს შემდეგ უკიდურესი ღირებულებაში გარდაიცვალა ესეთი რა შეიძლება ითქვას რომ რევოლუციური გამოგონების ავტორი აბსოლუტურად უყურადღებობაში, აი ფშიერი მწყურვალი ნახე ხო ეს კადრები სიუჟეტში. რაც შეეხება თავად ინსტრუმენტს, დიდი პოპულარობი ძალიან უცნაურია. ვერ მოიკიდა ფეხი სცენაზე, თუ სადმე გამოჩნდებოდა ხოლმე კლასიკურ მუსიკაში. კლარა როკმორი იყო ესეთი ქალი. აი ეს არის კაცი ჰოფმანი. მოდი მოусმინოთ ჯერ და გეტყვით. სამუელ ჰოფმანი, ექიმია პროფესიით ეს, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მაგარ, ასე ვთქვათ, Термен Вокс-ელად თვლებოდა ამერიკაში და ფაქტობრივად ამ კაცს ძალიან ბევრი აქვს დაკრული ამერიკული ფილმებისთვის, ჰოლივუდზე მუშაობდა და პირველი ფილმი, სადაც ამ ინსტრუმენტის ბგერა გაისმა, იყო 1955 წლის ფილმი, ჰიჩკოკის ფილმი Spellbound, მონოსხული ესე ქვია, გახსოვთ ალბათ ყველთ ეს ფილმი და ხშირად იყენებენ ხოლმე უფრო აი ჰორორის და ესეთი ფანტასტიკის ჟანრის ფილმებში თავისი ბგერის ბუნებიდან და უფრო ექსპერიმენტების მოყვარულებისთვის არის ალბათ. ხო, ძალიან მაგარია, ხა წარმოგიდგენია სულ სახში გაქვს. ძალიან მაგარია. მუსიკალური განათლება მაინც სმენა, მაინც უნდა კონდეს, რომ რთულია. და ჯადოქარი ხდები უცებ ამ ინსტრუმენტთან. ყველა საქმის აგვარებს ერთიქელის. ყველა ფერას იწვევთ ხელის მოძრაობა. კი. შემდეგი ინსტრუმენტი, რომელზეც ახლა ვისაუბრებთ, ევროპული წარმოშობისაა, სადღაც შუა საუკუნეებში, მე-11-მე-12 საუკუნეებში გაჩნდა პირველად წერილობითი
მითითებები მისი არსებობის შესახებ. სხვადასხვა კულტურაში მას სხვადასხვა გვარად ეძახიან, მაგალითად საფრანგეთში ვიელს, იტალიაში ჯირონდას, ბრიტანელები კი ჰარდი გარდის ესე ეძახიან ხოლმე. არ ვიცი ქართულად ზუსტი ასე ვთქვათ აკადემიური განსაზღვრება როგორი აქვს. აღიარებ, არ ვიცი, მაგრამ შეგვიძლია თქვა მოთარგმნოს როგორც ქნა ბორბლიანი ქნარი ეს მოიხსენიოთ. ნახოთ რაზე არის საუბარი. აი ამ ინსტრუმენტზე. მე-13 საუკუნეში საკმაოდ დიდი ზომის იყო ეს ინსტრუმენტი, მას ძირითადად ეკლესიებში იყენებდნენ რელიგიური ჰიმნების შესრულებისას. მე-14 საუკუნეში კი დაკარგა აქტუალურობა და ასე ვთქვათ, ნიუსაფართა უსახკაროთა ინსტრუმენტი გახდა, რომელიც მასზე ქუჩებში უკრავდნენ, ღეროდნენ და ამით შოულობდნენ ასე ვთქვათ საარსებო საჩო საბადოებს. ინსტრუმენტის მეორე დაბადება აღორძინება ასე ვთქვათ ბაროკოს ეპოქაში მოხდა, მე-18 საუკუნეში უკვე ფრანგი არისტოკრატების საყვარელი საკრავი გახდა. და ძალიან საინტერესოა მისი კონსტრუქცია და დაკვრის სპეციფიკა. ქნარს აქვს სიმები, შეიძლება იყოს 3 სიმი, ან შეიძლება იყოს 12-მდე. სხვადასხვა მოდიფიკაციის არსებობს. შემსრულებელი ბორბალს, როგორც ხედავთ, ერთი ხელით ატრიალებს და სიმები მასთან ხახუნის შედეგად გამოსცემენ ბგერებს. მაგრამ ახლა კიდე არის აქ კიდე რამდენიმე დეტალი. გვერდებზე, კიდეებზე განლაგებული სიმები უწყვეტ ბგერას ერთტონალობაში გამოსცემენ, ანუ ფონს ქმნიან. შუაში განლაგებულ სიმებზე კლავიშების დახმარებით უკრავენ და სოლირებენ. მთელი ორკესტრია ხელში, ხო? ხო, ფანუ. კამერული ორკესტრია. ხო, მოკლედ ხალხო მუსიკაში ევროპაში ისუათად გამოიყენება, თუმცა არის შემთხვევები, მაგალითად ძალიან საინტერესოა, როკ სცენაზე ჩდება ხოლმე ამ ბოლო ხანს, 90-იანებში ჩდებოდა ხოლმე, რიჩი ბლეკმორი გამოიყენა თავის ალბომში ბლეკმორის ღამე და ასევე პეიჯმა და პლანტმა ცნობილი ალბომი No Quarter იმ ალბომის სიმღერებში ხშირად ისმის ეს ინსტრუმენტი. ამ ადამიანს შეგვიძლია შემდეგ გადაფარმავა ჩვენოთ შემდეგი ვიდეო მასალა. ეს ადამიანი არის ფრანგი, რომელსაც ჰქვია გილემ დესკი, მუსიკოსი, რომელიც თანამედროვე სცენაზე ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეული ჰარდი გარდებია, ასე ვთქვათ. სხვადასხვა ჟანრის მუსიკას ასრულებს და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და საინტერესო ლირო აი ეს შესრულება, უბრალოდ აი ამ კომპოზიციას და შეგვიძლია ცოტა ხანი მოუსმინოთ. გამოვედით. კი, გამოვედით. და ბოლო ინსტრუმენტი Marble Machine, ისე დავარქვათ. მე არ ვიცი რა დავარქვა ამას, მაგრამ ესე დაარქვა ავტორმა. თქვენ მოთარგმნით. აჰა. შემოუძებნე სახელი. შვედი მუსიკოსი და გამგონებელია ესეთი მარტინ ბულინი. ააწყო დანადგარი, რომელშიც ინტეგრირებულია რამდენიმე სხვადასხვა საკრავი, ვიბროფონი, მეტალოფონი, დასარტყამები, ბას-გიტარა და კიდევ უამრავი სხვა. ეს ინსტრუმენტები მოქმედებაში მოდიან, ანუ ბგერას გამოცემენ რკინის ბურთულების მოძრაობის მეშვეობით და ახლობით 2000 პატარა მეტალი ფოლადის ბურთულა აქვს ჩაყრილი ამ კონსტრუქციაში. თავად კონსტრუქცია კი 3000-მდე დეტალისგან შედგება, აქ არის კლავიშები, ბერკეტები, სხვადასხვა კონტეინერები და ასე შემდეგ და აი ხე ხედავთ რა ეფექტი მიიღო. საოცრება. რამდენიმე წელი მუშაობდა ამ ახლავაზე. არ ყოფნის მარტო მუსიკალური განათლება, ინჟინერია, სწორად საჭირო არის აუცილებლად.
ვიზუალურად საკმაოდ შთამბეჭდავია ესეთი კონცერტის და პერფორმანსის ნახვა, თუმცა ამ ინსტრუმენტით რამდენად მარტივად ახერხებს თქო საგასტროლო ტურნეებში წასვლას საკითხავია. ახლა ჩვენ არაერთხელ ქონდა საუბარი ქართული კოკა ნიკოლაძე, ხო, რომელიც ასევე ამ ჟანრში მოღვაწეობს და საკმაოდ დიდი წარმატებები აქვს და სტუდიაში ექსპერიმენტს თავაზობს. ვისაუბრი ამ თემაზე. დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. დავასრულოთ გადაცემა და დავამშვიდობოთ მაყურებელს. ცოცხალი, ხო, როგორც ვიცით, კორძის და გიორგი ცაგარელის კოლაბორაცია გემშვიდობებით ხვალამდე კეთილი სურვილებით. ნახვამდის.